ولا زيد سوفن كنا مو داخل عم شنو يوم شيء سوفن يوم قاعد كده بقول وخل قاعد دوبا نقلب أول شيء تاس قلب دوبا وري قلي خي زوجي خالك شيء مدي زوجي دابلا مستخن سوفن بشي أي تراش روما راري سوفن شيء دا عدلي راري دا سكالي راري سامي قولي زا قاول بس خال قاعد دوبا أول تاس شنو دا كده ما هو نفس سولة ما هم ثواب دا بيرة بعيرة أنا بس أقول سولة بيت سولة بيت تأخني زي بيتها سا تولك زا მერე ამოდი ხარ სოფლში გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები. მომავალ თაობას არა ფეხბურთის აი სტადიონები არ გვაქვს ფეხბურთისა. პირველი სტადიონი რომ ფეხბურთი გავიდნენ ბავშვებმა და ეთამაშა. ზალც აქ არ არის, წყალი ნორმაზე არ არის. ხალხი დაკმაყოფილებული არაფერზე არ არის. ტრანსპორტი აქ არ არის. ხალხი აფთიაკი აქ არ არის, კართობა აქ არ არის, სკოლა ნორმალური არ არის და ბაღი აქ არ არის. რაც ვინ ამნაირი სოფელი. მე უკეთ წამავარ ვარ, მომავალ ხო უნდა ცხოვრება. აკ